ციტა, როგორ გონია, ოდესმე ისე განვითარდებით, რომ სხვა გალაქტიკაში შეძლოთ გადასვლა. იცით რა, თუ კაცობრიობამ თავი არ გავინადგურეთ, აუცილებლად განვითარდება ის ამბავი, რომ მარტო დედამიწაზე აღარ ვიქნებით და სხვაგანაც გადავალთ საცხოვრებლად. ჩვენი გალაქტიკა ჯერ ძალიან დიდია, სხვა გალაქტიკაში თუ გადავალთო საერთოდ, ანუ სხვა პლანეტაზე კი არა. მოდი ასე ვთქვათ. ჩვენი კაცობრიობა არის დაახლოებით 100 წლის სულ რაღაც ტექნოლოგიურად. რაც ტექნოლოგია გაგვაჩნია, 100 წელია მაშანდე გასული. და გვაქვს სასჯინლად დიდი ზრდა გეომეტრიული პროგრესიით ვიზრდებით. ვიზრდებით და ყოველ 10 წელიწადში იმდენი რაღაც ხდება, ახალი გამოგონება და რამე, რომ ეს ასე თუ გაგრძელდა და თან კიდე უფრო დიდი ტემპით იზრდება, რაც უფრო დიდი ტემპი გაქვს. საბოლოო ჯამში ერთადერთი პასუხია ამაზე, რომ თუ თავი არ გავინადგურეთ, მაშინ აუცილებლად ავითვისებთ მთელ გალაქტიკას და შემდეგ სხვა გალაქტიკაშიც გადავალთ. მაგრამ ეს ნიუანსი, რომ თუ თავი არ გავინადგურეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა. რადგან აი ვიდეო რო გადავიღე, მაცივრის გამოგონება რომ კიდე ამ ყველა ადამიანი და მთლიანად სიცოცხლე მოსპო დედამიწაზე, მაცივრის გამოგონება რომ მაგ ხელა საფრთხე შეუქმნა დედამიწას და სიცოცხლეს ჩვენს პლანეტაზე. იმდენ რაღაცას ვიგონებთ კიდე, რომ ისინი კიდე რას უქმნიან კაცმა არ იცის.